Kabutra Natia, Kunque isaubret, raformatit, hutabit hamum chevels, archevnebamte. Raformatita rasir shiri chertabit mat, imshem troashi to Maridagiris. Imshem troashi to Mosaklebam has damages, me vapireb gawakzello, iseve, rogorts, rogorts me gawakzele, chemi oritz list, mushaoba, kalakozurgetis, sacrebulos, evrat. Mes sacrebulos, teliamoritz lisgan malobashi, mudmivat hutaboti chem samum chevels. Erti dretsar opila, da erti satis, rotesats me avi otarchi, pechit maxemo lilim, teliozurgeti, tina sarchenop eriochi, mes systematurat hutaboti aseve, kalakozurgeti, chemam. Da ვინიშნავდი the ყველა პრობლემას, როდესაც მე გავხდი ქალაქო ზურგეთის საკრებულოს წევრი, პირველი რაც გავაკეთე იყო რომ გადმოვიღე ეს წიგნი, სადაც მეწერა კონკრეტული სახელი და გვარები, დაუკავშირდი ამ ადამიანებს, მადლობა უთხარი მათ მხარდაჭერისთვის და უთხარი რომ მობრძანებულიყვნენ საკრებულოს წევრი ვიყავი უკვე და მობრძანებულიყვნენ რათა მათ დახმარებოდი. Ასე ვაპირებ გავაგრძელო მჭიდროდ, ყოველდღიურად და ყოველ საათობრივად მათთან შეხვედრები. Დიდი მადლობა. Elnaval shenebel tan dakavshirebit autsileblat unda moxtes zireulat da kompleksurat am karkhnis mdgomareobis shestavla gasxvisebidan dghemde. Და შემდეგ უკვე შეგვეძლება იმის თქმა, როგორ შეიძლება ხელისუფლება და რა დოზით შეუძლია ხელისუფლება ჩაერიოს ქარხნის პოტენციალის გაზრდაში. Რადგან ქარხანა იყო ელმავლების მნიშვნელოვანი მწარმოებელი და მიმწოდებელი, ქარხანას ყავდა ძლიერი ინჟინერ-ტექნიკური პერსონალი, რომლის დაკარგვა ნამდვილად არ შეიძლება, რადგან ამ პერსონალის გადამზადებას დაჭირდა დიდი დრო და ენერგია. Ვინმე შეიძლება იფიქროს, რომ საქართველო არის პატარა ქვეყანა და ის ვერასდროს ვერ იპოვის ბაზარს ელმავლების გასაღებისთვის. Ეს ნამდვილად ასე არ არის, თუ კი ქარხანა შეძლებს სტანდარტების თანამედროვე ევროპული სტანდარტების შესაბამისი პროდუქცია გამოუშვას, მაშინ ხელისუფლება მას დაეხმარება ბაზრის პოვნაში. Ახლა რაც შეეხება ვინ უნდა იყოს პარლამენტში წარმოდგენილი, მე გეტყვით ვინ არ უნდა იყოს პარლამენტში. Პარლამენტში აუცილებლად არ უნდა იყოს მილიონერები და მილიარდელები, არ უნდა იყვნენ ოლიგარქები, არ უნდა იყვნენ ის ადამიანები, ვინც კანონშემოქმედებით საქმიანობას მხოლოდ იმისთვის იყენებენ, რომ საკუთარი ბიზნესები დაფარონ, საკუთარ ბიზნესებს მოარგონ კანონები და არიზრუნონ ხალხზე. Parliamentში უნდა იყოს ყველა სფეროს წარმომადგენლები, წარმომადგენელი, ყველა ის ადამიანი, ვინც წარმატებულია და პროფესიონალია თავის სფეროში, ვისაც შეუძლია კანონის წაკითხვა, გაგება, აღქმა, ვისაც შეუძლია ხალხზე ზრუნვა და ამ მაღალი ტრიბუნიდან ამ ადამიანების პრობლემების გადაჭრა.